Ეცხარხი საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ეს არის ახალი სამზესოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. ბაჰაუდი ბაღაჭაშვილი, ასლან მარგოშვილი, ბაჰაუდი ალდამოვი და მეოთხე მუთოშვილი. ლოპოტის ხეობაში ჩატარებული სპეცოპერაციის დროს დაღუპული 4 ადამიანის ვინაობა მეცხრე არც ექსპერტმა კავკასიის საკითხებში მამუკა არეშიძე მაცნობა. ოთხივე მადრიანი პანტისელია მამუკა არეშიძეს ამის შესახებ პანტისის მოსახლეობამ შეატყობინა, რაც ეხება დანარჩენ დაღუპულებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით სულ 11 ადამიანი გაუვნებელ ყვეს, მათი წარმომავლობის შესახებ არეშიძეს ინფორმაცია არ აქვს. ექსპერტი ამბობს, რომ ერთ-ერთი დაღუპული ბაჰაუდი ბაღაჭაშვილი ბოლოს ავსტრიაში იყო, ამიტომ უცნობია როგორ მოხდა ეს ლოპოტის ხეობაში. ჩვენც მოგვივიდა პრინციპში ასეთი ტიპის ინფორმაცია, ჩვენც მოგვივიდა არამხოლოდ ინფორმაცია, არამედ რეალური გვარები. უნდა ითქვას, რომ როგორც ჩანს სავარაუდო დაღუპულებიდან ერთ-ერთს მე პირადად ვიცნობდი, ეს არის ბაჰაუდი ბაღაკაშვილი. დანარჩენი სამნი არიან ასლან მარგოშვილი, ბაჰაუდი ალდამოვი და მუთოშვილი, რომელიც ჯოყოლოელია და ასე ვთქვათ, მე მისახელი არ ვიცი. ეს არის 4 ქისტი, რომელიც პანკისის ხობელია, ახალგაზრდები 22-23 წლის. მაგრამ ეს არის, ვიმეორებ, ჯერჯერობით მხოლოდ ინფორმაცია. გადამოწმება საჭიროებს. ისევ პანკისელებმა შეგვატყობინეს ამის თაობაზე. დანარჩენი დაღუპულების ეროვნების თაობაზე და წარმომავლობის თაობაზე ჯერჯერობით ვერაფერს მოგახსენებ. ბაჰაუდი ბაღაკაშვილი ჩემი ინფორმაციით იმყოფებოდა ავსტრიაში საერთოდ. როგორ მოხდა აქ და როგორ გაგზავნა და გამიტარდა მოვლენები არ ვიცი, ისე დასაკვირველი საქართველოს მოქალაქეები იყვნენ. ამაშია ამ მთელი ამ პროცესის ტრაგიზმი და თუ ეს დადასტურდა, ესე გაკიდან გამომდინარე, ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ ძალიან სერიოზული უბედურება, რაც ქვეყანას დაატყდა თავს. უამრავ ოჯახშია დღეს საქართველოს მოქალაქის ოჯახშია მიცვალებული, რისთვის დაიღუპენ ან ეს ქართველი ბიჭები, ან ეს პანკისელი ბიჭები. ამას ეტყობა საზოგადოებრივი გამოძიება და სერიოზული, ასე ვთქვათ, სერიოზული ჩარევა ჭირდება. პანკუშინ საღამო სოციალური ქსელებით გავრცელდა მედია კავშირ ობიექტივის პირდაპირ ეთერის ჩანაწერი, რადაც ამის მსვლელობისას სტუდიაში ქალბატონმა დარეკა, რომელმაც განაცხადა, რომ პანკისის ხეობიდან რეკავდა. პირდაპირ ეთერში მან თქვა, რომ სპეცოპერაციისას დაღუპულები პანკისის ხეობიდან იყვნენ. მინდა საქართველომ გაიგოს, დღეს რამდენიმე დღის წინ მომხდარი ის შეტაკებაში დაგესმები კი არ გადაეცანე, ჩვენი პანკისის ხეობის 11 ახალგაზრდა ბიჭი მოგვიკლა სააკაშვილმა. ჩვენ მაგას ვერ შევარჩენთ, რომ დაემართა მას კადაფის გამოგვიწია არა, მაგის ნაირად ზუსტად მას დავმახავთ მაგას, არ ვაპატიებთ. დღეს ჩვენ მახავთ ჩვენ ბიჭებს და არა დაღესილებს. ხო გამოგვიწია ჩვენ მუსლიმანები მაგას არ შევარჩენთ, აი სააკაშვილს ჩვენ მინდა, რომ თელ საქართველომ გაიგოს, ჩვენ მუსლიმანები მაგას გამოგვიწია, ჩვენ ვიწყებთ ომს, არ შევარჩენთ. პარტიის ხეობაში ამ დროისთვის 7 საფლავია დათხრილი. ხელისუფლება დათანხმდა გვამების გადაცემას, რის შემდეგაც მათ შუაღამისას თავსხმაწვიმაში დაიწყეს საფლავების დათხრა. მუსულმანური წესის თანახმად გარდაცვლილები მზის ჩასვლამდე უნდა დაირძალონ. დაღუპულები ყავს სამ სოფელს: დუის, ჯოყოლოსა და ბირკიანს. სავარაუდო ინფორმაციით დღეს აპირებენ 7 მიცვალებულის გადასვენებას. ადგილობრივების განცხადებით მოხერხდა 7 დაღუპულის ამოცნობა. დანარჩენებს სახეები აქვთ დასახიჩრებული და მათი იდენტიფიცირება ჯერჯერობით ვერ ხერხდება. პარტიის ხეობაში ჩვენი გადამღები ჯგუფები მუშაობენ. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ პანკის და ჩვენი კორესპონდენტი მადონ ბატიაშვილი ბოლო ინფორმაციით. მოგესალმებით, მე ახლა ვიმყოფები სოფელ დუისში, როგორც გავრცელდა ნიუსმა, გავრცელა ინფორმაცია. სოფელ დუისის მაცხოვრებლები არიან სპეცოპერაციის დროს გარდაცვლილები. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ამ სოფელ დუისის ერთ-ერთ სასაფლაოსთან. აქ 4 სასაფლაოა და ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერთ-ერთ სასაფლაოსთან, სადაც ცოტა ხნის წინ არის დაკრძალული ერთი ახალგაზრდა მამაკაცი, რომლის საფლავთანაც მიახლოვება. იქ მომყოფმა ქალბატონებმა სასტიკად აგვიგრძალეს, თუმცა ჩვენ ვერ მოვასწრებთ გადაგვემოწმებინა ინფორმაცია, ეს ახალგაზრდა თუ არა სპეცოპერაციის დროს გარდაცვლილი. სოფელში ინფორმაციის მოპოვება არის ძალიან ძნელი. ჩვენთან ქალბატონმა, რომელმაც პირველად ისაუბრა, გითხრა, რომ ამის თაობაზე ინფორმაციის მოძიება გაგვჭირდებოდა, რადგან ამ თემაზე სოფელში არავინ არ საუბრობს. ჩვენ რა
გასაკვირველია დავრჩებით სოფელში და შეიძლება თქვა რა შევეცდებით ვიძიოთ ინფორმაცია თუმცა იმ პერიოდში რა პერიოდში ჩვენ შემოვედით და ვიმყოფებით სოფელში თემაზე ჩვენთან არავინ არ საუბრობს ახლა ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ კაცში ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფლის ერთ-ერთ სასაფლაოზე სადაც დაკრძალული არის ერთ-ერთი ახალგაზრდა და ჩვენ შეგვიძლია კადრში ვნახოთ თუმცა ჩვენ არ შეგვიძლია იმის დადასტურება ეს ახალგაზრდა თუ არ არის სპეცოპერაციის დროს გარდაცვლილი სოფელში ამბობენ რომ აქ ამ თემაზე არავინ არ საუბრობს თუმცა მათაც აქვთ ის ინფორმაცია რომ გარდაცვლილები არიან დუისი და ბირკიანის მოსახლეობა დიდი მადლობა ეს იყო პანტისის ხელობა და ჩვენი კორესპონდენტი მადონა ბატიაშვილი და ახლა ინფორმაცია ლაფანყურიდან სადაც რამდენიმე დღის წინ სპეცოპერაცია ჩატარდა. ირკვევა რომ იმ გარეგნობის ადამიანები როგორც დატაცებულმა ახალგაზრდებმა გამტაცებლები აღწერეს სოფლის სიახლოვეს სპეცოპერაციამდე რამდენჯერმე შენიშნეს. ისინი ძველი ჯიპით რა დაადრილდებოდნენ და მოსახლეობასთან კონტაქტში არ შედიოდნენ. ადრილობრიობის თქმით უცნობებს წვერი ჰქონდა თავზე ქუდები ეფარა და მწვანე ფერი სამხედრო ჟილეტები ეცვათ. ვიდეო მასალას კახეთის საინფორმაციო ცენტრი აუცილებლად შეგახსენებთ. ფაქტურთან ახლოს ლოპოტას ხეობაში საქართველოს შინაგან და საქმეთა სამინისტრომ ანტიტერორისტული ოპერაცია 28 აგვისტოს დაიწყო სამინისტროს ცნობით სპეცოპერაცია ლაფანყურის მხრიდან ხუთი ახალგაზრდის დატაცებას მოხვა. არსებული ინფორმაციით ახალგაზრდები 26 აგვისტოს დაიჭარბნენ სამინისტროს ინფორმაციით შეერღებულმა ჯგუფმა ახალგაზრდები მძევლა დაიყვანა 29 აგვისტოს ოფიციალური ინფორმაციით ოპერაციისას დაღუპულია შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი და სამხედრო ერთივი. დაჭრილია ხუთი ქართველი სპეცრაზმელი 11 დივერსანტი ლიკვიდირებულია 6 ტი ალყაში. ცილინდრი ეხურა ქუდები. და ქონა ბარად. როგორც მუსულმანები. მე როგორც მუსულმანები ვცხოვრობ ჩეჩნები. იყო ინფორმაცია. ჯიპით იყო დიდი ჯიპი. რა მარტო იყო ის მანქანა მე ვერ ვერ ყოი მანქანა. რამდენი იყვნენ? ორი. დაახლოებით ერთი კვირა იქნება 10 დღე იქნება. მანამდე არ დაგინახავთ ასეთი ადამიანები სოფელში? ადრე სანამ ეს მოიტუნა მის ორეთადია. არა, დიდა. დადიოდნენ, გადიოდნენ, გამოდიოდნენ თავისუფლად. სოფელში არ შემოდიოდნენ. სოფლის ურცხევია ხან ერთხელ 40 კაციანი ჩაიარა. კი. ჩაიარა და აი ფშასოცა. ისე ჩაიარეს. არაფერს სოფელს არ უშავებდნენ, ხალხს არაფერს არ უშავებდნენ. არც უნდა დაეხოთ საფეზები. უნდა გაენებოთ თავი, მიდიოდნენ თავისუფლად, წავიდნენ, გადავიდნენ დაბესტანში. ვინადის, ვინ ჩადის? სანამ ეს ტკიმეულია გახდა ვინახედავს მაგას აა საერთოდ გადადიოდეთ მაღაზიიდან მიმართულებით და საერთოდ გადადიოდნენ ჭალისკე როდ იმნად ვარაუდი არ უნდა გაუწია რომ რა იყო და ვინები იყო რა უბრალოდ ბანკანა იყო საერთო არ იყო ახაური საქართველოსი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო დაღუპული სამი ქართველი სამხედრო ოჯახ სამცმარს უცხადებს შეერთებული შტატების საელჩოს თითოეული თანამშრომელი უერთდება ქართველი ხალხის მწუხარებას სამი მამაცი ქართველი სამხედრო მოსამსახურის ვლადიმერ ხვედელიძის სოლომონ წიკლაურისა და არჩილ ჩოხელის დარდაცვალების გამო მათ ლოპოტას ხეობაში სამსახურებრივი მოვალეობის შესრულება შესწირეს თავი შეერთებული შტატების საელჩოს სახელი თანამშრომელს უცხადებს ჯარისკაცების ოჯახებსა და მეგობრებს ასევე მათ თანამებრძოლებს რომლებიც საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად იცავენ მშვიდობას საქართველოს და მთელ მსოფლიოში. ნათქვამია ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებლის ბრიჯიტ პრინსტის განცხადებაში. თამაშობას დღის სხვა მოვლენებით განვარძოთ. პრეზიდენტ სააკაშვილს ამწუთებში ოზურგეთის რაიონის სოფელ შემოქმედში ელოდებია სავარაუდოდ ის დღეს მაჟორიტარობის კანდიდატს რამაზ ნიკოლეიშვილს წარადგენს. მეცხრე არხის რურის ბიუროების ჟურნალისტები სოფლამდე რამდენიმე კილომეტრში სამართალდამცველებმა გააჩერეს. ისინი ახლა სოფელ ტვირიკეთთან უშიშრობის სამსახურის თანამშრომლების მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფებიან და გადაადგილების საშუალება არ აქვთ. სწორედ ამ ადგილიდან გვერთობა ახლა პირდაპირ ეთერში თეონა გიორგაძე. თეონა, რამდენადაც ვიცით, ჩვენ ჯგუფს პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ გაცემული აკრედიტაციები აქვს. თუ წარუდგინეს ეს დოკუმენტები სამართალდამცველებს. დიახ, სოფო, ჩვენ გვაქვს აკრედიტაცია პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, რომელიც სამართალდამცველებსაც ვაჩვენებს, თუმცა ეს მართვის საკმარისი მიზეზი არ აღმოჩნდა, რომ ჩვენთვის პრეზიდენტის ვიზიტის გაშუქების უფლება მოეცა. პოლიციამ გზა გადაგვიკეტა და მოძრაობის საშუალება არ მოგცა, ხოლო მეცხრე არხის მძღოლს მართვის მოწმობის სამუდამო ჩამორთმებით დაემუქრა. ჩვენ შეგვიძლია ეს კადრები პირდაპირ ეთერში ვნახოთ. სკოლი რაშუაში აქვთ ჩვენ გადამღები ჯგუფი მივდივართ გადაღებაზე. ალბათონო დახურული შეხვედრა არ შეიძლება დაშვება დაშვება მაგრამ დახურული შეხვედრა არის იქ კონკრეტულად გოგო და არა ტრასაზე. ჩემო გათუნდი შენ ეზე გადაშვი წოდეთ
როგორც ამდენ მოკლებ ვატრი რას უზავდუკაც რავად მისეზი გითხარით რა დაარგუშა გადაღებაზე ისე ლაპარაკეთ უკაც რავად ხელმძღვანელი ვიყო ვინ არის თქვენი ხელმძღვანელი ჩვენ ვარ ჟურნალისტები და უფლება გვაქვს მივიდეს გადაღებაზე ვინ არგუშობს გადაღებაზე ხოდა სახელდაგვარი გითხარით რატომ უნდა დავწერო სახელდაგვარს გეტყვი თუ გინდა პრეზიდენტთან შესახვედრად მოსახლეობა გურიის სოფლებიდან ოზურგეთის ცენტრში მიკროავტობუსებით ჩამოიყვანეს. აქვე ადგენდნენ სიებს, რომლებიც პრეზიდენტს, სადაც მოსახლეობას პრეზიდენტთან შესახვედრად წერდნენ. თუმცა როგორც სააკაშვილის მნახვის სურვილები ჩვენთან აცხადებდნენ, ისინი პრეზიდენტთან შესახვედრად სოფლის რწმუნებულებმა და გამგებლებმა ჩამოიყვანეს. რატომ იწერთ ადამიანების სახლებს და გარს რა ხდება? კომენტარის გარეშე. ვარ რომ შევგებოთ ჩვენს პრეზიდენტს. ბავშვით ნაციონალია. რა თქმა უნდა, ეს რაც სამშობლო უყვარს და თავის ავტორი ის არ აქვს პრეზიდენტის სიყვარულით მიდის, რომ თავის პრეზიდენტი ასახელოს. დიახსოფო, როგორც ხედავ, პოლიცია ამ დრომდე ჩვენს გადაადგილებას კვლავ აკონტროლებს და არ გვეძლევა უფლება პრეზიდენტის ვიზიტი გავაშუქოთ. ოზურგეთიდან პირდაპირ ეთერშთეოვნა გიორგაძე საუბრობდა. მამკვარეშიძე კიდევ ერთხმა ახალ განცხადებას აკეთებს, როგორც ექსპერტი ამბობს, მას აქვს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ხელისუფლებამ შესაძლოა გარკვეული ღონისძიებები განახორციელოს მეცხრე არხის წინააღმდეგ. მათ შორის იგულისხმება ტელევიზიაში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო დეპარტამენტის ყოფილი ფინანსური პოლიციის გაარტიურება 2 სექტემბერს. არეშიძის ინფორმაციით ეს იქნებოდა არა არხის მუშაობის დაჩერების, არამედ შეფერხების მცდელობა. კონდა ინფორმაცია იმის თავაზე, რომ იგეგმებოდა გარკვეული ტიპის ღონისძიებები, ისევ ხელისუფლების წრეებიდან გამოსული ინფორმაცია, რომელიც ერთმანეთთან პარალელურ, ესე იგი, თქვათ, ფორმატში იყო და რომელიც სავარაუდოდ ხას უსვამ, სავარაუდოდ თუ დაჭირდებოდა ხელისუფლება შეიძლება განხორციელებულიყო. მათ შორის იგულისხმებოდა 2 სექტემბრისთვის საფინანსო პოლიციის აქტივობა მეცხრე არხის წინააღმდეგ. ეს არ იქნებოდა მეცხრე არხის გაჩერების მცდელობა, ეს უნდა ყოფილიყო მეცხრე არხის, ასე ვთქვათ, შეფერხების მცდელობა და ეს იქნებოდა ჩვეულებრივი გეგმიური შემოწმებასავით დაახლოებით ის, რაც მოხდა 2000 წლების დასაწყისში რუსთავი ორის წინააღმდეგ. აი ესეთი რამ იგეგმებოდა. რამდენად შესრულებადია და რამდენად მოხდება ამის განხორციელება, ამ სიტუაციაში მე უკეჭვებარ. თბილისის მერიამ კოალიცია ქართულ ოცნებას შეტრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონის შესაბამისად 29 სექტემბერს თავისუფლების მოედანზე მანიფესტაციის გამართვის თანხმობა მისცა. ამასთან დედაქალაქის ხელისუფლება მიზენ შეუწონლად მიიჩნევს 23 სექტემბერს ცენტრალურ მოედანზე ბერა ივანიშვილის კონცერტის გამართვას. ვარისხმის მიზეზად კი მუნიციპალიტეტი ტრანსპორტის მოძრაობის შეფერხებას ასახელებს და განმარტავს, რომ შეფესე ქართულ ოცნებას კონცერტის ჩასატარებლად სხვა ნებისმიერი ადგილის გამოყენება შეუძლია, სადაც მასობრივ მსმენელთა თავშეყრა ტრანსპორტის მოძრაობას არ შეზღუდავს. ჩვენი მხრიდან დასაკვირველია გადაწყვეტილება საბოლოოა, თუმცა ამ შემთხვევაში კატეგორიულობას ადგილი არ აქვს. აქ საუბარია ჩვენი მხრიდან ალტერნატივაზე, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ, რომ თბილისში ნებისმიერ ადგილას არის შესაძლებელი ამ კონცერტის ჩატარება, ოღონდ არ შეიზღუდოს სატრანსპორტო მოძრაობა. თუ თქვენ გაიხსენებთ და ერთად გავიხსენოთ, არც ერთი კონცერტი არ ჩატარებულა თავისუფლების მოედანზე, თუ არ არის სახალხო რაღაცა ზეიმი, ხო? ანუ არც ერთი სოლო კონცერტი არ ჩატარებულა მას. სწორედ იმის გამო, რომ არ შეიქმნას გადაადგილების შეფერხება და მithumetes დღეს, როდესაც ისწით, რომ 6 ადგილას, საკვანძო ადგილას მიმდინარეობს დღესდღეობით სარეაბილიტაციო სამუშაოები. ნაციონალური არხები ბერა ივანიშვილ სარეკლამო ეთერის ყიდვაზე უარსებობდნენ. ტურნეს ორგანიზატორის თათია ხელაიას განცხადებით, ბერას წარმომადგენლებმა რუსთავი ორ საზოგადოებრივ მაუწყებელსა და იმედ სარეკლამო დროის შესყიდვის მიზნით მიმართეს, თუმცა მათ დაუსაბუთებელი უარი განაცხადეს. სარეკლამო დაკვეთის მიღებაზე ასევე უარი განაცხადეს სხვადასხვა კერძო სარეკლამო კომპანიებმაც. თათია ხელაია აღნიშნულ უარს პოლიტიკურ მოტივს უკავშირებს და განმარტავს, რომ ბერას კონცერტები სხვადასხვა ქალაქებში კვლავ გაგრძელდება.
თქვენ იცით, რომ ნებისმიერი ტურნე საჭიროებს შესაბამის საინფორმაციო და სარეკლამო კამპანიის წარმოებას. ჩვენ სარეკლამო დროის ყიდვის თხოვნით მიმართეთ ნაციონალურ ტელემაუწყებლებს, რუსთავ იორს, იმედს და საზოგადოებრივ მაუწყებელს. საინტერესოა საზოგადოებრივი მაუწყებლის პოზიცია, რომელიც თითოეული ჩვენთაგანის მიერ გადახდილი ფულით ფინანსდება და მათი პასუხიც ასევე ანალოგიური უარგუმენტო უარი იყო სარეკლამო დროის ყიდვაზე. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სიების წარდგენის ვადა იწურება. კომისია პოლიტიკური სუბიექტების საარჩევნო და მაჟორიტარულ სიებს აღამოს 6 საათამდე მიიღებს. გუშინ ცესტოში სიები რვა პოლიტიკურმა სუბიექტმა წარადგინა, მათ შორისაა ქართული ოცნება, ახალი მემარჯვენეები, ქართული დასი. სამართლიანი საქართველოსთვის მომავალი საქართველო თავისუფლება ზვიად გამსახურდია ზრსა. ჩვენი ქვეყანა და მერე პროსტავა საზოგადოება ვინ დაემატა ამ სიას დღის 3 საათამდე? ამას ახლა განცა პაპავაძისთან შევეტყობთ, ის პირდაპირ ეთერში საუბრობს. განცა მოგესალმებით. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიული და მაჟორიტარი კანდიდატები სია უკვე შეიტანა პარტია თავისუფალმა საქართველოსა და ქრისტიან დემოკრატიულმა მოძრაობამ. თავისუფალი საქართველოს სიაში სულ 200 კანდიდატი არის, მათ მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები 65 ოლქში ყავთ წარდგენილი, მათგან 9 კენჭ თბილისში იყრის. რაც შეეხება ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას, მათ სულ 163 კანდიდატი ყავთ, მაჟორიტარი დეპუტატები კი 61 ოლქში წარადგინეს. არჩევანი როდესაც იქნება ვანო მერაბიშვილსა და ბიზინა ივანიშვილს შორის, რა თქმა უნდა, როგორც ოპოზიციური პარტია დავდგებით ოპოზიციის მხარეზე და ხარშტავდებით ბიზინა ივანიშვილს. ეს არის იმ ადამიანების სია, რომელიც ქმნიან გუნდს, ადამიანებისა, რომლებიც მზად არიან იბრძოლონ ძალიან კონკრეტულად, თავდაუზოგავად და ძალიან დიდი შემართებით იმისათვის, რომ ერთიან საქართველოში იყოს ყველა თაობა დაცული, იყოს ყველა თაობის კეთილდღეობა უზრუნველყოფილი. დღის განმავლობაში კომენტარი ასევე გააკეთეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. ცესკო მოუწოდებს ყველა საარჩევნო სუბიექტს დროულად წარმოადგინოს ყველანაირი დოკუმენტაცია იმ კანდიდატებმა კი, რომელთა თანამდებობებით შეუსაბამოა პარლამენტის წევრობის კანდიდატის სტატუსთან. განცხადების შეტანიდან 2 დღის ვადაში უნდა დატოვოს თანამდებობა. სატელევიზიო ეთერში გაჟღერებული ზემოაღნიშნული განცხადება საფუძველს გვაძლევს ვივარაუდოთ, რომ სახმეკოს საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობის არცოდასთან მომავალ შემსგავსი გაუგებრობის თავიდან ახორციელებლად ვთავაზობთ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მოგზანდეს ორ შაბათ 3 სექტემბერს ცესკოში და უშუალოდ გაეცნოს საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობას. ამ დროის მონაცემებით 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას 17 საარჩევნო სუბიექტი იღებს. ამ დრომდე საბუთები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში არ შეუტანია 4 საარჩევნო სუბიექტს. ესენი არის სახალხო პარტია, ნაციონალური მოძრაობა, ლეიბორისტული პარტია და სპორტსმენთა კავშირი. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში განცა პაპავაძე საუბრობდა. მე შეხსენებ ცესტოში სიების შეტანის ვადა 3 საათში ამოიწურება. ხმაურიყო რამდენიმე საათის წინ ქუთაისის საქალაქო სამართლოსთან, სადაც ქართული ოცნების აქტივისტები იყვნენ შეტრებილი. კოალიციის აქტივისტები სამართლოსთან მათი ორგანიზაციის წევრის დელარ გოშაძის შესახებ ინფორმაციის მოპოვებას ცდილობდნენ. ქართული ოცნების წარმომადგენლების ინფორმაციით დელარ გოშაძე დღეს დილით საკუთარი სახლიდან უცნობმა პირებმა წაიყვანეს. მოგვიანებით ქუთაისის საქალაქო სამართლოში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადვოკატი ეს თოფურიძე შეუშვეს, რომელსაც განუცხადეს, რომ გოშაძე გენერალური ინსპექციის მიერ არის დაკავებული და თბილისშია გადაყვანილი. როგორც ირკვევა, გოშაძე ყოფილი პოლიციელია. ქართული ოცნება მომხდარს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ტერორიზმის მცდელობა დაფასებს. მოვედით და კაცი არის ფაქტიურად გატაცებულია. ის მიერ, რას მიერ, აიმის გარკვევა გვინდა და კარებს არ ვიღებენ და ეს ფაქტია. უკვე ჩვენთვის ცხადია, რომ ეს არის მილიციის წაყვანილი, რა თქმა უნდა, უკანონოდ. დილით წაიყვანეს, გამოუარეს შავი ჯიპით და არ ვიცით ახლა სად არის. ახლა შეუშვეს ადვოკატი, სანამ ყვირილი არ დავიწყეთ ახლა, თორ თავშეკავებაც უკვე ძალიან გვიჭირს ჩვენ. მიღებული ინფორმაციის საფუძველზე შევიტყვეთ, რომ ეს პიროვნება გელა გოშაძე გადაყვანილი იქნა თბილისში, ვინაიდან გენერალური ინსპექცია განახორციელა პიროვნების დაკავება და დღეს მდგომარეობით ეს პიროვნება, როგორც განმარტეს ქუთაისის საქალაქო სამართლოში, არ იმყოფება ქუთაისში და გადაყვანილი არის თბილისში. მეღამით ნინოწმენდის რაიონში ქართული ოცნების აქტივისტი ლევან ვარდანიანი ჯერჯერობით გაურკვეველ ვითარებაში დაიჭარა. თვითმხილველების განცხადებით ვარდანიანი ნინოწმენდის მუნიციპალიტეტში დაიბარა, შემდეგ კი პოლიციის მანქანით სომხეთის საზღვრის მიმართულებით წაიყვანეს, რის შემდეგაც ის არავის უნახავს. ამ წუთებში ოჯახის წევრები და კოალიცია ქართული ოცნების წევრები აქციის გამართვას აპირებენ. თქვენ გაქვთ ინფორმაცია?
გარგულია პიროვნება ქართული ოცნების ხარდაჭერი ლევონ ვარდანიანი, რომელიც დაიბარეს გამგეობის შენობაში, გამგეობის შენობიდან გამოვიდა, ჩასვეს პოლიციის უფროსის მანქანაში, ამის შემდეგ წავიდნენ საბაჟოს მიმართულებით, სომხეთის საზღვრის მიმართულებით, მას მიყვებოდნენ ჩვენი ხარდამჭერების მანქანები, რათა ენახათ რაში იყო საქმე, მაგრამ პოლიციის უფროსმა, რომლის მანქანაშიც ჩვენი ორგანიზაციის ხარდაჭერი იყო, მოახერხა გაქცევა და დღემდე უცნობია სად იმყოფება ეს ადამიანი და რა მდგომარეობაშია ის. ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამა პარტიამ 70-გვერდიანი პროგრამა გუშინ საღამოს გამოაქვეყნა. მისი მთავარი პრიორიტეტები კოალიციის ლიდერმა სარდარ ჯოში სოფელ კატაბეთის მოსახლეობას პირადად დააცნო. შეხვედრაზე, რომელსაც რამდენიმე ათასი ადგილობრივი ესწრებოდა, ივანიშვილმა სოფლის მეურნეობის ჯანდაცვისა და განათლების საკითხებზე ისაუბრა. კოალიციის ლიდერის განცხადებით, მათი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში უპირველესი საზრუნავი სოფლის მეურნეობის განვითარება, გლეხებისთვის ხელშეწყობა და პროდუქციისთვის ახალი ბაზრების მოძიება იქნება. ივანიშვილმა ჯანდაცვისა და განათლების სფეროს ფორმირების აუცილებლობაზეც ისაუბრა. კატაბეთის მოსახლეობას კოალიციის ლიდერმა სადარჯოს მაჟორიტარობის კანდიდატი თინა ხიდაშელი წარუდგინა. მე მგონი მართლა დადგათ რომ ჩვენი საოცნობო ქვეყანა ჩვენ დაივრნოთ და ისე ვიცხოვროთ, ჩვენ რომ გვიოცნებია, ჩვენ რომ გვიფიქრია, აი ესეთი ქვეყანა უნდა ავაშენოთ. ჩვენ გვაქვს ამის საფუძველი. ეს არ არის სარეალო ცნობებზე დაფუძნებული. და იმას, რასაც ჩვენ გპირდებით და იმას, რასაც ჩვენ გეთყვით, აბსოლუტურად პასუხს ვაგებთ, რომ ყველაფერს გავაკეთებთ და გავაკეთებთ იმაზე გაცილებით მეც. სოფლის მეურნეობის აღორძინება თავში ოდესღაც მეგონა, როდესაც სააკაშვილს მეთავაზობდი 2003 წელს კიდევ, რომ ვაძლევდი ფულს და მეუბნებოდი სახელიც არ ეხსენებინა ჩემი, ოღონდ სოფელს დახმარებოდა. ხალხს ტექნიკა თითქოს არის, რომ ჩაივლით, თუ მიხედავთ, თუ დააკვირდით, გზის პირებში ისწავლეს, აი როგორი ცურვები არიან, როგორი ყალბები არიან გზის პირებში, აღერევენ ტექნიკას, ლამაზად შეღებილი შენობები, აი როგორც ევროპაში რო ვერ ნახავ ისე. საუკეთესო აი უხმარია საღებავს ერთი ნაკაწრი რომ არ აქვს, ახალი ტექნიკა აყენია და ისეთი წარმოდგენა შეექმნება უცხოელს, რომ აი ევროპა უკვე ჩამორჩება საქართველოს. ამ დროს ძირითადად იარაღი როგორც იყო თოხი, ისე დარჩა თოხი. დღეიდან ქვეყანაში სახელმწიფო დაზღვევის ახალი პროგრამა მოქმედდება. ამასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა ჯანდაცვის სამინისტროში სპეციალური თათბირი გამართა, რომელსაც სადაზღვევო კომპანიების წამყვანი კლინიკებისა და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მერაბიშვილის განცხადებით, კლინიკებს მიაკითხავს ბევრი ისეთი ადამიანი, რომელიც ფინანსური პრობლემების გამო ექიმთან რამდენიმე წელი არ ყოფილა. შეიძლება დღეიდან სახელმწიფო დამატებით აზღვევს ყველა ასაკის პენსიონერს, 5 წლის ჩათვლით ასაკის ყველა ბავშვს, ყველა სტუდენტს მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ყველა პირსა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ყველა ბავშვს, ჯამში დაახლოებით მილიონ ადამიანს. როგორც სატელეფონო, ისე ძალაში შედის მათი დაზღვევა. ჩემი ინფორმაციით ძალიან ბევრ პენსიონერს წლების განმავლობაში, შეიძლება 5, 10, 15 წელიწადი, არ ქონდა საშუალება მიემართა სამანტყოფოებში, მიემართა პოლიკლინიკებში, მიეღო სამედიცინო მომსახურება, ამიტომ ბევრი ეს ადამიანი ელოდებოდა ამ დღეს, რამაც შეიძლება გამოიწვიოს გარკვეული რიგები. მე მესმის, რომ ეს არის ძალიან რთული ამოცანა, ამიტომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ შევამსუბუქოთ ჩვენი მოქალაქეების პრობლემები და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს დიდი ტალღა გადავიტანოთ უმკივნეულოდ. ჩვენ გვესმის, რომ სადაზღვევო კომპანიებისთვის ეს არის დიდი გამოწვევა და ჩვენ მზადდა ვართ ნებისმიერი ტიპის დახმარება, რომ თქვენ გჭირდებათ, ეს დახმარება გაგიწიოთ. ჩვენ მოვამზადეთ ტრენინგების მეშვეობით დაახლოებით 300-ზე მეტი მონიტორი, რომელიც განთავსდება ყველა პოლიკლინიკაში, ყველა საავადმყოფოში, იმისათვის რომ თუ კი წარმოიშობა რიგები და იქნება ნაკადები, ეს ნაკადები მართოთ და არა მარტო რიგები მართოთ, არამედ მოქალაქეებს, ახლად დაზღვეულებს აუხსნათ, რას ფარავს პოლიცი, როგორ შეუძლიათ მიიღონ მომსახურება. საქართველოს პრემიერ-მინისტრი დორის ცენტრში მიმდინარე სამშენებლო სამუშაობის მიმდინარეობას დაეცნო. ქალაქის იმუბანში, სადაც რეაბილიტაციო პროცესი დასასრულს უახლოვდება, მერაბიშვილი ადგილობრივ მოსახლეობას და მშენებლებს დაესაუბრა. პრემიერი შესრულებული სამუშაობის ხარისხით კმაყოფილი აღმოჩნდა. პარალელურად მერაბიშვილმა დორის ციხის რეაბილიტაციის გეგმებიც განიხილა. სამუშაობის შესახებ ინფორმაცია, რომელიც უახლოეს მომავალში უნდა დაიწყოს, მინისტრთა კაბინეტის ხელმძღვანელმა არქიტექტორებისგან მოისმინა. ამ თლილი ქვით იყო აშენებული, აი ეს ამოშენებული იყო ძალიან და აი ეს კაი გამოვიდა რა.
რა ძველი იყო, კარგი, ის კარგი გამეკეთა. აი ფეზე საფრო გაგა. მაგრამ ეს ბალკონი ძველი იყო? იყო. ა? ეს ბალკონი ძველი არის. ეს მარტო ის იყო ძველი. რო თქვი იყო ვერცხლისფრად შეღებელი და ძალიან აჭყედა და დაიწმინდა მო ესე იყო ყველანაირი ისის და ეს იქნება რაკეთებული. ფინანსებს აგვისტოს ომის შედეგად დაკარგული ქართული სოფლების დანაშენიანება სარჯენტო როიტერი ეწოდებულ სამხრეთ ოსეთის ქართულ სოფლებში დაწყებული მშენებლობით ინტერესდება. სტატიას ავტორი აღნიშნავს, რომ ქართული მხარე მშენებლობის დაწყებას ეთნიკურ წმენდას უწოდებს მაშინ, როცა თვითაღიარებული რესპუბლიკის ლიდერი ამ ფარს წინგადადგმულ ნაბიჯად აფასებს. სამხრეთ ოსეთი დანგრეულ ქართულ სოფლებში განაშენიანებას გეგმავს. ამ სათაურით აქვეყნებს სტატიას ბრიტანული სააგენტო როიტერსი. რეგიონში არსებული დაძაბული ურთიერთობების ფონზე სამხრეთ ოსეთი მიტაცებულ ქართულ სოფლებში მშენებლობას გეგმავს, წერს სტატიის ავტორი. სააგენტოს მიერ გადაღებულ ვიდეოკადრებში კარგად ჩანს სოფელ თამარაშენში დაწყებული სამშენებლო სამუშაოები. Если вы сами посмотрите. კენ შედავთ რომ აქ ყველაფერი დამწვარი და განადგურებულია საომარი მოქმედებები ამ ტერიტორიებზე მიმდინარეობდა შენობები დაინგრა და მათი აღდგენა შეუძლებელია ხის სახლების მშენებლობა უკვე დაწყებულია они не подлежат ჟურნალისტი აღნიშნავს რომ სწორედ რუსეთია მიტაცებულ ქართულ სოფლებში განაშენიანების მთავარი ფინანსური წყარო რუსეთმა 1 მილიარდ დოლარზე მეტი დახარჯა გაღატაკებულ რეგიონში 2008 წლის ხუთდღიანი ომის შემდეგ Астовые оставшиеся. კედლების ნაწილები, რომლებიც ამ სახლებიდან დარჩა, ჩვენი ტერიტორიის დეკორაციად ვერ გამოდგება. ქართულ სოფლებში ოსების სახლებიცაა, რომლებიც მთლიანად დაიწვა. Внутри этих грузинских сёл ни одного целого ни осетинского, ни грузинского. ერთი ოსურიან ქართული სახლიც არ არის ომის შედეგად რომ არ დაზიანებულიყო. სახლებს ქალაქის განვითარების გეგმის ფარგლებში ვაშენებთ, რომ ჩtildeოეთით განსაკუთრებით გაფართოვდეს. ახალი დასახლება მოსკოვსკის მშენებლობა უკვე დაწყებულია. რეგიონში სულ რაღაც 63000 ადამიანი ცხოვრობს და მთლიანად დამოკიდებულია მოსკოვის ფინანსურ დახმარებაზე და სამხედრო თავდაცვაზე. ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტმა ლეონიდ თიბილოვმა ოკუპირებული ქართული სოფლების დანგრევის შესახებ ჯერ კიდევ ორი კვირის წინ განაცხადა. ეთერში ახალი სამზარ ქართული ოცნების ზურგდიდელ მხარდამჭერებს უცნობი პირები ფიზიკური ანგარიშსწორებით ემუხრებიან. ბალხა ჯოჯუასთან ორი მისთვის უცნობი მამაკაცი მაშინ მივიდა, როცა ეს კოალიციის მაისურით ქუჩაში იდრა. მაისურის მეორედ ჩაცმის შემთხვევაში ჯოჯუას უცნობები ფეხის მომტრევით დაემუხრნენ. ქართული ოცნების ზურგდიდის შტაბის ახალგაზრდულ ფრთაში ვარაუდობენ, რომ ბალხას ჯოჯუაზე ზეწოლა პოლიციის თანამშრომლებმა განახორციელეს. მაღაზიას წინ ვიდექი და იქიდან წამოვიდნენ. იქ კლინიკა გულის წინ იდგა მანქანა. და იქიდან გამოვიდა ორი ადამიანი და აქ მოვიდნენ ჩემთან. და მე დამემუქრენ რაზე გაჩიაო და მოგდახავთ ფერს მეორე ჯერ რო გნახო ჩაცმული. ეს ადამიანები იყვნენ სავარაუდოდ პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც ნებისმიერ ნებას ასრულებენ დაუფიქრებლად. მე შეურაცხყოფას არ ვაყენებ არცერთს, მაგრამ ის ადამიანი არის გარკვეული ჯგუფი, რომლებიც ანგარის არ უწევენ თავიანთ საზოგადოებრივ პასუხისმგებლობას. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მარდა ანიტაშულმა ვარტეცილში მცხოვრობი დავით შერვაშიძე მოინახულა. შერვაშიძემ სამგორის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს საკუთარი პრობლემები გააცნო. შერვაშიძის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფოსგან დახმარება ეკუთვნის, მხოლოდ ასლარიანი პენსია აქვს და ხელისუფლება მას, როგორც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირს არაფრით ეხმარება, დავით შერვაშიძე სახელმწიფომ 2 წლის წინ 30 ლარიანი დახმარებაც მოუხსნა. მთელი ქვეყნის მასშტაბში არ იყოს ეს მიბმული გადასახადები, რომელსაც პრაქტიკულად ჩემი პენსია მთლიანად მიაქვს. და ჩემი პრობლემა კიდე სამწუხაროდ ის არის, რომ 100 ლარი მაქვს პენსია, რომელიც ყოფნის მხოლოდ გადასახადებს. 50 ლარი ჯდება შუქის, ნაგვის და ხლის მაზე მიმული გადასახადები. დღეს შედის ძალეში ის პოლისი, რომელიც ბატონ დავითს შეერ არც კი მიუღია და რაც მთავარი არც ერთი მხარჯს, რომელიც სამედიცინო მომსახურებასთან დაკავშირებით აქვს ამ ადამიანს, ეს პოლისი არანაზღაურებს. ამიტომ ამბობთ ქრისტიან დემოკრატები, რომ აუცილებელია სამართლიანი ტარიფების დადგენა იმისთვის, რომ თუკი რაიმე მინიმალური პენსიან შემოსავალი აქვს ადამიანს, ეს თანხა დარჩეს მასთან და დაეხმაროს იმაში, რომ მედიკამენტები შეიძინოს, საკვები შეიძინოს და ყველა სხვა პრობლემა მოაგვაროს, რომელიც მას აქვს ყოველდღიურობაში.
საჩხერის რაიონის ყოფილი გამგებელი ზურაბ ცერცვაძე მაჟორიტარი დეპუტატის სტატუსით პირველად სოფელ ორბოულში წასდა. ცერცვაძემ ადგილობრივებს პოლიტიკურ პრიორიტეტებამდე საკუთარი ოჯახის წევრები გააცნო. იგი ორბოულში მეუღლესთან და ვაჟთან ერთად მევიდა დეპუტატობის კანდიდატი მოსახლეობას უმჯობეს სოციალურ გარემოს. სახელმწიფო ჯანდაცვასა და ღირსეულ პენსიას დაპირდა. ცერცვაძე აცხადებს, რომ კორექტულ და ეთიკურ საარჩევნო კამპანიას წარმართავს და მისი თანამოაზრეებიც ამ პრინციპებს დაიცავენ. ეს არის მოსახლეობის გადასაწყვეტი. ეს უნდა შემიდა რა შეიძლება მეტმა კორბულენმა ეცოდეს ვინ არის ჩემი მეუღლე, ვინ არიან ჩემი შვილები და ამ საარჩევნო კამპანიას არ აქვს მარტო პოლიტიკური დატვირთვა, ადამიანური სახე აქვს და მე მინდა რომ ეს ადამიანური სახე და ეს ოჯახური სიტუაციები ჩემი ძალიან კარგად გაიცნონ ჩემო თანამეუღლეებს. მე ჩემი მეუღლის გვერდით ვარ ყოველთვის ყველანაირ სიტუაციაში და ჩემი სამშობლოს წინსვლას, მის გამარჯვებას და მის რა ვიცი აბა წარმატებებს ვდგავარ გვერდში. ის ყველაფერი კარგი გამოდის, ყველაფერს კარგი ლაპარაკობენ, მაგრამ ერთს ლაპარაკობენ, მეორე და მესამე სასრულებენ, მაგრამ დაქვეითებას, ხალხის დამცირებას და მუშევრობას და არაფერი, არაფერი, არაფერი. პარტია თავისუფალმა საქართველომ სამცხე ჯავახეთში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. თავისუფალმა საქართველომ ბორჯომში დავით ნოზაძე, ახალციხეში რევა სამსონიძე, ახალქალაქში კარინა ბარსედიანი, ნინოწმინდაში ედუარდ ქროჩარიანი, ასპინძეში ნოდარ ზაზაძე დაასახელა. თავისუფალმა საქართველომ უკვე წარადგინა საკუთარი კანდიდატები თბილისში, მცხეთათიანეთში, ქვემო ქართლში, კახეთში, იმერეთში, სამეგრელოში, გურიაში, რაჭალეთში, ხულსა და შიდა ქართლში. პარტიის წარმომადგენლებმა კიდევ ერთხელ აღნიშნეს, რომ ისინი ქართულ ოცნებასთან მაჟორიტარობის ერთიან კანდიდატებზე შესათანხმებლად მზად იყვნენ. ეს პროცესი არის ძალიან რთული, ძალიან მნიშვნელოვანი და გვინდა ისეთი შეაწარმოებინო ჩვენ ამორჩევეს, რომ მან ნახოს ის სახეები, რომელიც რეალურად იბრძოლებს სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ და გაყალბების შემთხვევაში კაბინეტებში კი არ დაიწყებს შეთანხმებების მიწევას ნაციონალურ მოძრაობაში, არამედ ქუჩაში დადგება, რათა ჩვენ ჩვენი გამარჯვება დავიცვათ. თბილისის საქართველოს სასამართლომ სამაუწყებლო კომპანია ჰერეთის სარჩელი არ დააკმაყოფილა. ჰერეთის საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ გასული წლის 30 სექტემბერს ჩატარებული კონკურსის შედეგების გაუქმებას და კომისიის მიერ თბილისში რადიომაუწყებლობის ლიცენზიის მოსაპოვებლად ახალი კონკურსის გამოცხადებას ითხოვდა. როგორც მეცხრეა, რადიო ჰერეთის დამფუძნებელმა და დირექტორმა რამა სამხარაძემ განუცხადა კონკურსში სრულიად დაუსაბუთებლად გამოიმარჯვა ჟურნალ ცხელი შოკოლადის მფლობელმა კომპანია Media House Dekoma, რომელიც ფაქტობრივად არ არსებობს. სიბეთფით მაჟერ არ ჩაბარებია სასამართლოს მიერ დადებული სარეზოლუციო ნაწილი, შესაბამისად უარყოფითი პასუხის მოტივი ამ ეტაპზე მათთვის უცნობია. სამხარაძის განცხადებით მათ ჰქონდათ საკმარისი მტკიცებულებები, ამიტომ ამ გადაწყვეტილების დასაჩივრებას აპირებენ. დაკურვებულები ვართ, იმიტომ რომ დღეს სასამართლომ გამოიტანა აბსოლუტურად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება, მიუხედავად ჩვენი არაერთი მტკიცებულებისა, რომ ეს სარჩელი უნდა დაკმაყოფილებულიყო, რომელსაც სამაუწყებლო კომპანია ჰერეთი მთელი 9 თვის განმავლობაში ითხოვდა. საქმე არის ასე, ლიცენზია საქართველოში მიიღო კომპანიამ, რომლის დამფუძნებლები ოფშორთან მიმართებაში არ გადამოწმდა. იყო მთელი რიგი დარღვევები, რომელზეც რეაგირება უნდა მოეხდინა საქართველოს სასამართლოს. ძალიან საინტერესოა, რა სამოტივაციო ნაწილს გამოაქვეყნებს 14 დღეში ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგია და ჩვენ ამ გადაწყვეტილებას, რაც დღეს გამოაქვეყნა, უბრალოდ განაჩენს, რაც დღეს გამოაქვეყნა ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიამ, აუცილებლად გავასაჩივრებთ საქართველოს სააპელაციო სასამართლოში. სამტრედიაში ხის დამამუშავებელი კომბინატის დასახლებაში მდებარე კორპუსში ყოველი წვიმის შემდეგ სარდაფები წყლით ივსება, წყალი კანალიზაციას უერთდება და ფეკალური მასები პირველ სართულზე ამოდის. მოსახლეობას მთელი ზაფხულის განმავლობაში სუნი, ბუზი და კოღოა წუხებდა. სამტრედიაში ხის დამამუშავებელი კომბინატის დასახლებაში, სადაც 300-მდე ოჯახი ცხოვრობს, კანალიზაცია 1996 წლიდან გაუმართავია. ეს პრობლემა იმ წლებიდან მოყოლებული დღემდე არსებობს. ყოველი გაწვიმების შემდეგ, კოკისპირული წვიმების შემდეგ ივსება სარდაფები. არა მარტო ამ ბინის, ხუთი ბინა ამ საერთო სისტემაზე დაერთებული და გაუსაძლისი პირობებია. ყოველი წვიმის შემდეგ სარდაფები წყლით ივსება, წყალი უერთდება კანალიზაციას და ფეკალური მასა პირველ სართულზე ამოდის. მოსახლეობას მთელი ზაფხულის განმავლობაში აუტანელი სუნი, კოღო და ბუზი აწუხებს. კანალიზაცია გამოდის ანტისანიტარიული მდგომარეობა. არ არის 1000 დაავადება გაჩნდება, შეიძლება გაჩნდეს ინფექციები რაიმე. ნახეთ რა მდგომარეობაა სადემას ანუ მდგომარეობა მიხწევა. კანალიზაცია არ გადის, გაჭედილია თუ რა ვიცი რა არის ჩაოხრებულია ყველაფერი, საჯერკვეთი ეცლება ბინას. გამორიზა წყალი ამან დაჟანგა ყველაფერი. ეს კანალიზაცია შედის იმ
წლებში მე წყალი გამთავდება. ხელად კი შეკავოსი. არავინ, არა პატონ, მოვლინ, მარტო კი წავლინ. კი პატონ, მაგრამ სანამდე უნდა ვიყოთ ასე. კოსტავას ქუჩის 68 ნომერ ბინაში მცხოვრები ნანა სოხაძე ეპიდემიის საშიშროებას ხედავს. მისივე განმარტებით არის დღეები, როცა დედებს ბავშვები სახლიდან ვერ გამოყავთ. ანა შეიძლება მოწამოს პატარა ბავშვები თითოეული ჩვენთანგან მოწამოს და ამას სავალალო მდგომარეობა მოყვეს. საერთოდ გარე გამოსვლა არ შეიძლება იმ დროს, როდესაც წყალი მოდის ბინაში. ადგილობრივები დარწმუნებულები არიან, კანალიზაციამ გამართულად რომ იმუშაოს, მისი მთლიანად შეცვლა საჭირო. გამოსაცვალია კანალიზაციის სისტემა თავიდან ბოლომდე. 400 მეტროზე შეკვირდნენ იყო მოსული გამგეობიდან ხალხი და გავაკეთებთო. ნახაზებით იყენს, ყველაფერი იყენს და ჯერი არ ჩანარიენ, არც მოსულარიენ და რაფელი და მას ერთად არ ხისგაწმენდა შეკვირდნენ. ჩვენ ძალებს კი გავწმინდეთ, მაგრამ არა ხალხს ეს საშუალება რომ ჩვენ წმინდოთ მაგეთ. როგორც ამბობენ, ყოველი არჩევნების წინ ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობას დაპირებებით კვებავს. წელს კოსტავას ქუჩელებს ამის ნაკლები იმედი აქვთ. სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგეობა მეცხრე არხის შეკითხვებს არ უპასუხა. ზურგიტელი გარემო ვაჭრები ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე გარევაჭრობის დროებით ნებართვას ითხოვენ. წინ აღვდეთ შემთხვევაში არციის გამართვას გამსახურდიეს მოედანზე ერთმავენ და დაშლას 8 სექტემბრამდე არაპირებენ. 8 სექტემბერს ამ მოედანზე ნაციონალური მოძრაობის ყრილობაა დაგეგმილი, სადაც პრეზიდენტსაც ელოდებიან. ზურგიტელი გარემო ვაჭრები პრეზიდენტთან შეხვედრას აპირებენ და მათ მოთხოვნას წერილობით გადასცემენ. გარევაჭრობა ზურგიტში ივნისში აერთიანდება, რასაც გარემო ვაჭრების ერთკვირიანი არცია გუბერნიისა და გამგეობის შენობებთან მოყვა. ვემუდარები ხელისუფლებას თხოვ სკოლის პერიოდი რომ მოგწეს, ორი კვირა რომ დადგეთ, საქონელი რომ ამოუწუროთ, გვაქვს საზაფხულო საქონელი, ვერაფერს ვერ ვყიდით. ყვალ დილიდან დაიწყეთ აქციას, რვაში ჩამოვა პრეზიდენტი, აუხსნით ყველაფერს, წერილობით მივმართავთ. ყველაფერსაც ვეტყვით, აქ როგორ გვექცევიან, რანაირ ცხოვრებაში ვატარებთ დღეებს. ჩვენ შვილებს არ უნდა ან სწავლის ქირის გადახდა, ან სასკოლო ინვენტარი. ბათუმიდან სოხუმის მიმართულებით გემი გავიდა მშვიდობის არციის ფარლებში. ბათუმელები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები და სათნოების სახლის სავანეს ცხოვრები მოხუცებულები გემით აფხაზეთისკენ დაემგზავრნენ. გემმა სოხუმის მიმართულებით სიმბოლური რეისი შეასრულა. გასვლამდე სანაპიროსთან შეტრებილებისთვის შესრულდა ქართული და აფხაზური სიმღერები. ღონისება აფხაზეთის დაცემიდან 20 წლის თავს მიეძღვნა მშვიდობის არციის ორგანიზატორ გამომცემლობა კავკასუს ტაიმსი იყო. გემი სიმბოლურად შეცურა ზღვაში, აფხაზეთისკენ აიღებს გესტ, სადამდესაც მოგვეცემა უფლება იქამდე მივარ. ნუ აფხაზეთში არ შევდივარ. ეთერში ახალი სამზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში ანტისახელისუფლებო არციები ტრადიციულად მასობრივი დაპატიმრებით დასრულდა. ორივე ქალაქში არციის ორგანიზატორი მოძრაობა სტრატეგია 31 იყო, რომელიც 2009 წლიდან ყოველთვის 31 რიცხვში მართავს საპროტესტო არციას. აქტივისტები სიმბოლურად კონსტიტუციის 31 მუხლის დასაცავად გამოდიან, რომელიც შეტრებისა და სიტყვის გამოხატვის თავისუფლებას ითვალისწინებს. Юлия Тимошенко Харковის საავადმყოფოში სამედიცინო პროცედურის ჩატარებაზე ისევ უარით, რომ მიზეზი ვიზიტორებთან შეხვედრისას კონფიდენციალურობის უფლების დარღვევა გახდა. ექსპრემიერის ადვოკატის განცხადებით საუბარია გუშინდელ ინციდენტზე, რომელიც ტიმოშენკოსა და მისი შვილის შეხვედრას უკავშირდება. დაცვის მხარის მტრიცებით 3-საათნახევრიანი შეხვედრის განმავლობაში პენიტენციალური სამსახურის თანამშრომლები ოთახში იმყოფებოდნენ და დედაშვილის შეხვედრას ვიდეოკამერით იღებდნენ. პენიტენციალური სამსახური ბრალდებას უარყოფს და ინციდენტის სხვა ვერსიაზე საუბრობს. Юлия Тимошенко იძულებული გახდა უარი ეთქვა სამედიცინო პროცედურაზე, რის გამოც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მკვეთრად გაუარეს და გერმანელმა ექიმებმა ბევრჯერ მოითხოვეს, რომ პაციენტი ორი თვის განმავლობაში მშვიდ გარემოში ყოფილიყო. ამის საპირისპიროდ კი ხარკოვის სასამართლოში ყოველ ორ კვირაში ახალი შეხვედრა ინიშნება, ან გუშინდელის მსგავსი პროვოკაციები ეწყობა. ევგენია ტიმოშენკოს საავადმყოფოს თანამშრომლებმა 4-ჯერ თხოვეს, რომ წასულიყო, რადგან დედამისი სამედიცინო პროცედურა უნდა ჩატარებოდა. ამის მიუხედავად იგი 9 საათზე წავიდა. რაც შეეხება ვიდეოს გადაღების ინციდენტს, დიახ, ვიდეო გადავიღეთ იმის გამო, რომ ტიმოშენკოს ქალიშვილი ჩვენს თანამშრომლებს შეურაცხყოფას აყენებდა. ოფიციალურად ვაცხადებ, თუ ჩვენზე მსგავსი წყვილების მოგონება გაგრძელდება, ამ ვიდეოს გამოვაქვეყნებთ და მომავალშიც მსგავს მომენტებს ვიდეოკამერით გადავიღებთ.
შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ ტეხასის შტატის ქალაქ ელ-პასოს ბაზაზე ამერიკელ სამხედროებთან ერთად ერაყის ომის დასრულების ორი წლის თავი აღნიშნა. პრეზიდენტი პირველ დივიზიასა და 32 საჰაერო თავდაცვის სარდლობას ფორტ ბლისის ბაზაზე ესტუმრა. ობამა ერაყის ომში ნამყოფ სამხედროებს მიესალმა. პრეზიდენტმა თავის გამოსვლაში შეერთებული შტატების მოკავშირეებს ალ-ქაიდასთან ერთობლივი ბრძოლისათვის მადლობა გადაუხადა. You left Iraq with honor. თქვენ ერაყში მისია დაასრულეთ და წარმატებული დაბრუნდით. 9 წლიანი ერაყის ომი დასრულდა და დღეს ერაყს თავის ბედის განსაზღვრა თავადვე შეუძლია. ამერიკელი სამხედროები ერაყში აღარ იბრძვიან და იღუპებიან. დღეს ჩვენ პატივს მივაგებთ იმ 4500 სამხედროს, რომლებიც ომში დაიღუპნენ. მიმესალმებით იმ 198 ჯარისკაც, ვინც ომში დაიჭრა. მოკავშირეებთან ერთად ალ-ქაიდას მთავარი ტერორისტები გავანადგურეთ და ბინ ლადენი აშშ-ის უსაფრთხოებას ვეღარ დაემუქრება. სოფლიოს მასშტაბით ამერიკის მიმართ ახალი პოზიცია მკვიდრდება, როდესაც ხალხს ეკითხებიან, თუ რომელ ქვეყანას მოჰყავს აღტასებაში, ყველა პასუხობს, რომ ეს შეერთებული შტატებია. მიტრომნიტი ლუიზიანა შტატში სტიქიით დაზარალებული რეგიონი მოინახულა. შეერთებული შტატების პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი შტატის გუბერნატორთან ერთად იმ ქალაქში ჩავიდა, რომელიც თარეშხალმა აიზერმა ყველაზე მეტად დააზიანა. წყალდიდობის შედეგად ასობით საცხოვრებელი სახლი დაიტბორა, წყლის სიმაღლე ზოგიერთ ადგილას 4 მეტრს აღწევდა. ლუიზიანის, მისისიპისა და არკანზასის შტატებში 900,000 ადამიანი ამ დრომდე ელექტროენერგიის გარეშე რჩება. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი წყნარი ოკეანის კუნძულების ლიდერებს ხვდება. სამდღენი ტურნეს ფარგლებში კლინტონი კუკის კუნძულებს ეწვია, სადაც წყნარი ოკეანის კუნძულების ფორუმი იმართება. სახელმწიფო მდივნის განცხადებით, შეერთებული შტატები კუნძულოვან სახელმწიფოებთან პარტნიორობას გააძლიერებს. მისი თქმით, მდგრადი განვითარებისთვის კლიმატური ცვლილებებისა სანაპირო დაცვის პროგრამების დასაფინანსებლად შეერთებული შტატები $32 მილიონს გამოყოფს. კლინტონის ვიზიტი რეგიონში ჩინეთის მზარდი გავლენის შემცირების მცდელობად განიხილება. კლინტონმა ყურადღება გაამახვილა იმასაც, რომ შეერთებული შტატები რეგიონის უსაფრთხოებაში გადამწყვეტ როლს ასრულებს. ქსურს ჩინეთის მოქმედება იყოს სამართლიანი და გამჭვირვალე. ასევე ქსურს, რომ მათ დადებითი როლი ითამაშონ ნავიგაციისა და საზღვაო უსაფრთხოების საკითხებში. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია რეგიონის მდგრადი განვითარება და გარემოს დაცვა. კუნძულოვან სახელმწიფოებთან მდგრადი განვითარების მისაღწევად მუშაობდი, რადგან ჩვენი ქვეყნები განვითარებად სახელმწიფოების რიგს მიეკუთვნება. ძალიან მარტივი ამოცანა გვაქვს, უნდა გავაუმჯობესოთ ჩვენი მოქალაქეების ცხოვრების პირობები. 13 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა ავღანეთში ნატოს სამხედრო ბაზასთან მომხდარ ორ ტერორისტულ არტს. გარდაცვლილთა შორის 4 პოლიციელია, 50 ადამიანი მძიმედ დაიჭრა. თვითმხილველები ყვებიან, რომ თვითმკვლელმა ტერორისტმა ბარდაკის პროვინციაში ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზასთან აიფეთქა თავი. რამდენიმე წუთში კი სატვირთო ავტომანქანაც აფეთქდა, რომელშიც ბომბი იყო მოწყობილი. ადგილობრივები შიშობენ, რომ ტერორისტების რიცხვი მას შემდეგ კიდევ უფრო გაიზარდება, რაც უცხოელი სამხედროები ISAF-ის პროგრამის ფარგლებში ავღანეთის 2014 წლისთვის დატოვებენ. პაკისტანის ქალაქ პეშავარის ბაზარში ავტომობილზე დამაგრებული ბომბის აფეთქებას 11 ადამიანის სიცოცხლე ამსხვერპლა დაღუპულთა შორის ერთი ბავშვია. დაშავდა 16 ადამიანი აფეთქების შედეგად 10-ზე მეტი მაღაზია დაზიანდა. დაჭრილები საავადმყოფოებში გადაიყვანეს, რომელთა შორის 5 კრიტიკულ მდგომარეობაშია. ტერორისტულ არტს პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არცერთ სამხედრო დაჯგუფებას არ აუღია. პაკისტანის ჩრდილო-დასავლეთით და ავღანეთის საზღვართან სხვადასხვა სამხედრო ჯგუფი აქტიურად მოქმედებს, მათ შორის პაკისტანის თალიბანიც, რომელმაც ქვეყანაში მრავალი ტერორისტული აქტი განახორციელა. დიდი აფეთქების ხმა გავიგე ბაზარში ვიყავი, როდესაც აფეთქება მოხდა და ვინახეთ, რომ ქუჩაში მტვერი დადგა. როდესაც ახლოს მივედით, რამდენიმე გარდაცვლილი ადამიანი ვნახეთ. რამდენიმე ადამიანმა კიდურები დაკარგა. თურქეთის საზღვართან მცხოვრები სირიელი ლტოლვილების სურსათისა და მედიკამენტების ნაკლებობას უჩივიან. როიტერის ცნობით, იძულებით გადაადგილებული სირიელები ქალაქ ბაბ-ელ-სალამში არიან გაჩერებული, რომლებიც თურქეთში ორი ახალი ბანაკის გახსნას ელოდებიან. რაროს ლტოლვილთა სარჯენტოს ცნობით, ბოლო ორი კვირის მანძილზე თურქეთის საზღვარს დღეში 5000-მდე სირიელი ლტოლვილი კვეთდა. ამჟამად თურქეთში 80,000-ზე მეტი ლტოლვილი ცხოვრობს. ანკარა შიშობს, რომ თუ რაოდენობა 100,000-ს გადააჭარბებს, ეს თურქეთს გარკვეულ პრობლემებს შეუქმნის. ათი დღეა აქ ვარ, ჩემი ბავშვები მოვიყვანე, რომლებიც ავად არიან. ექიმი არ გყავს და სამედიცინო დახმარებას ვერ ვიღებთ. ბავშვები ძალიან ცუდად არიან, არც ასმეს იღებენ და არც აკვებს. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები. თეთრში ზუსტად 6-ზე დავბრუნდებით. დაგველოდეთ.